მოწელს საქართველოს მთავრობა 5%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება. ყოველ შემთხვევაში სწორედ ეს პროგნოზია ჩადებული 2020 წლის ბიუჯეტში. საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელს ფადი ასლის ეჭვიეპარება, რომ ქვეყანა ამაჩვენებელს მიაღწევს და მეტიც სასწაული იქნება, თუ 2020 წელს მთლიანი შიდა პროდუქტი 4%-ით გაიზრდება. რამდენად რეალისტურია მომდენო წელს 5%-იანი ზრდა? სალომე მეცხვარიშვილი დეტალებით სალომეს აღმოჩნდებს. შიდობის ბექა, მიმდინარე წელს მთავრობის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 4.5%-ია, მომავალი წლისთვის კი ხელისუფლებას უფრო ოპტიმისტური მოლოდინი აქვს, რასაც, როგორც ჩვენ აღნიშნე, ბექა ფადი ასლი არ იზიარებს. რამდენად რეალისტურია ეს გათვლა? ეს კითხვა დღეს საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია ფიჩის ყოველწლიურ ღონისძიებაზე დავსვით, სადაც სწორედ საქართველოში არსებულ მაკროეკონომიკურ გამოწვევებზე, ეკონომიკურ გარემოსა და საფინანსო სექტორზე მსჯელობდნენ. წელს ზაფხულში ფიჩმა საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი BB სტაბილურის დონეზე დაადასტურა, ეკონომიკური ზრდის პროგნოზი კი არსებული რისკების გათვალისწინებით 4.3%-ამდე შეამცირა. რაც შეეხება მომავალი წლის პროგნოზს, ხვათაშორის ფიჩი არ ეთანხმება საქართველოს მთავრობას, კონკრეტულად კი სარეიტინგო კომპანია მომდევნო წელს 4.7%-იან ზრდას ელოდება, ანუ 0.3%-ით ნაკლებს, ვიდრე საქართველოს ხელისუფლება. სარეიტინგო კომპანია განმარტავს, რაზე დაყრდნობით აქვს ეს გათვლა. ფიქრობთ, ფისკალური პოლიტიკა ხელი შემწყობი იქნება მომდევნო წლის ეკონომიკური ზრდისთვის. იქნება უფრო მაღალი კაპიტალური დანახარჯები, ასევე მეტი ხარჯი განათლების სისტემაში. ასევე ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს გაუმჯობესება იქნება ტურიზმის სექტორშიც. ასევე საკრედიტო პორტფელის ზრდა ამ კუთხით არის ხელშემწყობი. ივნისში ორნიშნე ზრდა საკრედიტო პორტფელში შეინიშნებოდა და ვფიქრობთ, ამ ფარგლებში შენარჩუნდება შემდეგ წელსაც. ფინანსთა მინისტრის მოადგილე კი ამბობს, რომ 5%-იან ეკონომიკურ ზრდას მომდევნო წლისთვის საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზირებს. ნიკო გაგუას განცხადებით, 5%-იანი ზრდა მომავალ წელს რეალისტურია და ამის თქმის საფუძველს იძლევა ბოლო ორი თვის ეკონომიკური ზრდის მონაცემები, რომელთა მიხედვითაც ივლისსა და აგვისტოში საშუალო ეკონომიკური ზრდა 6% იყო. 5% ეს არის ჩემისთვის ძალიან მაღალი მაჩვენებელი იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენს ძირითად პარტნიორ ქვეყნებში მიმდინარე წლის პირველ ნახევარში საშუალო ეკონომიკური ზრდა იყო 0.1%. ამ პერიოდის განმავლობაში, ასე ვთქვათ, საკმაოდ მაღალ ეკონომიკურ ზრდას მივაღწიეთ, ალბათ ამეთანხმებით, რომ ძირითადი სავაჭრო პარტნიორები მნიშვნელოვან გავლენას ახდენენ ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე. როგორც აღნიშნეს, შეკითხვები ჩვენ სარეიტინგო სააგენტო ფიჩის ყოველწლიურ შეხვედრაზე დავსვით, სადაც მათ შორის საქართველოს საბანკო სექტორზეც იყო საუბარი. როგორც შეხვედრაზე აღნიშნა, მთავარ გამოწვევად ეკონომიკისთვის დოლარიზაციის მაღალი მაჩვენებელი რჩება. ჩვენ ასევე დავინტერესდით, როგორ აფასებს საბანკო რეგულაციებს სარეიტინგო კომპანია. პოზიტიურად ვაფასებთ რეგულაციებს, რომელიც შინამეურნეობებისთვის სესხების გაცემაზე გარკვეულ ლიმიტებს აწესებს. ხედავთ, რომ შინამეურნეობებში სესხების დონე ჯერ ისევ მაღალია, მაგრამ მათი მენეჯმენტი კარგად ხდება. სესხებზე დაწესებული კოეფიციენტები, რომლებიც გამომდინარეობს სესხების შემოსავლიდან, საშუალოა და ახლოს არის ევროკავშირში მიღებულ სტანდარტთან. სესხების შემცირება დროებითია და მალე ბანკებიც უფრო მოერგებიან ევრო სტანდარტებით სესხების გაცემას. მოკლედ, ეს არის ის ძირითადი საკითხები, რომლებიც ფიჩის ყოველწლიურ შეხვედრაზე განიხილეს. რა თქმა უნდა, საქართველოს ეკონომიკის გამოწვევებზე საუბრისას ვერც ლარის კურს აცდნენ, რაზეც ჩვენ წინა გამოშვებებში უკვე მოგიყევით. ლობა სალომე ცხარიშვილს.